Gulfma ასი პირველ კურსელი სტიპენდიანტი გამოავლინა Petrocas Energy ჯგუფისა და Gulfis ახალი პლატფორმის. Მომავალი ჩვენია პრეზენტაცია ეროვნულ ბიბლიოთეკაში გამართა. ინიციატივის ფარგლებში სტუდენტთა მხარდაჭერის მიზნით Gulfis სასტიპენდიო პროგრამა შეიქმნა, რომლის თანახმადაც ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგების საფუძველზე საუკეთესო 100 პირველ კურსელი ყოველთვიურად 300 ლარიან სტიპენდიას მიიღებს. Zogadat ეს პლატფორმა, რომელიც სახელად მომავალი ჩვენია ავირჩიეთ. Მოიცავს სამ ძირითად მიმართულებას, ეს არის განათლება, სპორტი და კულტურა. Ფიქრობთ, რომ ეს არის პრიორიტეტები ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა, Gulfi თუ და Petrocas ჯგუფი ამაში მიუღებთ მონაწილეობას. Ეს არის ჩვენი პატივი და ვალდებულებაც მეორე მხრივ. Ჩვენ გვინდა მოუწოდოთ ჩვენს კოლეგა პარტნიორ კომპანიებს, კერძო სექტორის წარმომადგენლებს, რომ ასევე აქტიურად ჩაერთვნენ ამ პროცესში, იმით რომ თუ მიგვაჩნია, რომ განათლება და განათლებაში ინვესტიცია ჩვენს მომავალში ინვესტიციას ნიშნავს. Ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც კერძო ბიზნესი ერთვება მსგავსი ტიპის ინიციატივებში, ძალიან უბრალო მიზეზის გამო განათლება და საგანმანათლებლო სისტემა საჭიროებს ძალიან აქტიურ ხარდაჭერასა და ხელშეწყობას და ძალიან კარგია, რომ ამ მიმართულებით გააქტიურდა ამ შემთხვევაში კომპანია Gulfi და დარწმუნებული ვარ, რომ საომავლოდაც არაერთ საინტერესო პროექტს განვახორციელებთ, მათ შორის ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ერთად. Garda amisa compania Gulfis mkhardacheri darveladzeebis fondis iniciativit sakartvelos qvela regionidan saukateso khulebis mkone 12 pirl kurseli sheircha romlebits 13 noembers italiashi khavak Neapolshi gaimgzavrebian sadats Maradona sakhelobis stadionze khvicha Kvaratskhelias Napoli Udinese's matchze ugul shematkivreben shotis gaushta eseti idea ratkomda ეს ძალიან მარტივია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვიხარია ხუჩას წარმატება. შესაბამისად გაჩნდა ეს იდეა, რომ არველაძეების ფონდის იდეა იყო, ნუ კერძო ჩოთისი, რომ რაც შევა მეტი გულშემატკივარი წავიდეს და ნახოს ხუჩას თამაში ცოცხლად. Აქედან გამომდინარე გავაჟღერეთ ეს იდეა და ძალიან მალე კომპანია Gulfma შემოგვეხმიანა. Პირველში ძალიან დიდი мотиваცია არის ჩვენთვის ასეულში ყოფნა და არ ვიცი, დარწმუნებული ვარ, ყველა ასეკაცისთვის ჩვენთვის ძალიან დიდი мотиваცია არის და ძალიან დიდი მადლობა გავაქვს ამ შესაძლებლობისთვის. მithmet ეს იმ 12 ეულის, რომელიც ახლა იტალიაში წავა, ნახავს ხუჩას. Მომავალი ჩვენია, Petrocas Energy ჯგუფის ახალი პლატფორმა, რომელიც ჯგუფში შემავალი სოციალური პროექტების ყველა ძირითად მიმართულებას აერთიანებს. Მათ შორის განათლების ხელშეწყობა ახალგაზრდა თაობაში, სპორტის პოპულარიზაცია, ქართული კულტურის მხარდაჭერა და ქველმოქმედება. ხონიზიებას კომპანია Gulfis Management-ი, განათლების სამინისტროს წარმომადგენლები, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი და საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები ესწრებოდნენ.